მართლაც რომ კეთილი საქმე და დიდი საქმე კეთდება ზუსტად ზესტაფონის მუნიციპალიტეტის თვის, ზოგადად საქართველოსთვის დასაფასებელია ასეთი კოლექტივები და დასაფასებელია ასეთი მონდომება იმისა, რომ ძველი ჩვენი კომპოზიტორების სიმღერები აჟღერდეს და გაჟღერდეს საქართველოში. მე მგონია ცოტათ არ გვიმღერია, შევხედავთ, დავაკვირდებით. ყველა ანსამბლი კარდონეზე იყო, გადაწყვიტავს კომპეტენტური ჟიური. ძალიან მივესალმებით ამ ლამაზ მართლაც ლირიული სიმღერების ერთ-ერთ გამორჩეულ ფესტივალს და ხარაგაული ყოველთვის უკვე ალბათ 10 წელზე მეტია უკვე იღებს მონაწილეობას ამ კონკურსში და ბევრჯერ გავიმარჯვეთ, ბევრჯერ ნასიამოვნები წავედით და მე ძალიან მოხარული ვიქნები. არა მარტო ზესტაფონში, უშუალოდ თითოეულ რაიონში არის რესურსი იმის, რომ მსგავსი ესეთი ლირიული საღამოები ჩატარდეს და ხელი შეუწყოს ამას ყველამ რა. და რაც შეეხება ამ ფესტივალს, ძალიან გვიხარია, იმიტომ რომ ჩვენს მეგობრებს ხვდებით აქ ვეფერებით, ვესიყვარულებით და ვფიქრობ, რომ ყოველი ფესტივალი დასამახსოვრებელია თითოეული მონაწილისათვის. ვფიქრობ, რომ ყოველ წელიწადს გეცეულად გამოვდივართ. აქ არის მართალია საკონკურსო შეფასება, მაგრამ არ ვთვლი რომ აქ საერთოდ დავთვლილო საკონკურსო შეფასება, იმენად გვიყვარს ჩვენ ერთმანეთი, რომ მაგას მნიშვნელობა არ აქვს. მთავარია ხვდებით ერთმანეთს, ეწევა პოპულარიზაცია ქართულ ლირიულ სიმღერებს და კიდევ და კიდევ განმეორდებინო თითოეულ რაიონში. კარგი იქნება თუ მსგავს საღამოებს ჩავატარებთ, ხშირად ხარაგაულში ხშირად ტარდება. გვეწვიეთ, გავაშუქოთ იქაც და ვფიქრობ, რომ ახალგაზრდებში მომავალ თაობაში დაინერგება ეს სიყვარული ლირიული სიმღერების და ამაში ჩვენ შევიტანთ წვლილს და შემდეგ ვიამაყებთ ამაზე. კლასიკური კონცერტმეისტერი ვარ, ოპერის თეატრის კონცერტმეისტერი ვარ, სოლისტების და თქვენ წარმოიდგინეთ, თქვენ რო ბძანეთ საერთო მთელი ქვეყნისთვის, ჩეხეთში არის კარლოვი ვარში კონკურსი, რომელსაც ქვია სულიკო. დიახ. იმ სულიკოს კონკურსზე ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა, ოღონდ კლასიკურ ჟანრში სამუსიკო სკოლიდან ბაღდათის გრან-პრი აიღო ჩემმა მოსწავლემ. ყველანაირად ვცდილობთ, რომ აი სამუსიკო სკოლაშიც, კულტურის ცენტრში, რომ ბავშვებს შევაყვაროთ ქართული სიმღერა და არა ეს ამერიკული, ინგლისური, რომელსაც მღერიან და ფაქტიურად ზოგიერთ სიტყვაც არ ესმის რაზე მღერის. აქაური კონკურსზე როგორ არ იცით, ამაყი ვარ, რომ კიდე რაღაც არსებობს და ვცდილობთ ყველას, რომ ვანახოთ ჩვენი ძირძველი კულტურა, რომელიც მართლა აი უკიდოგანოა. რა არ იცით, მარტო ის გვეყოფა ამ წუთში, რომ ლაღიძის ქვეყანა ვარ ბაღდათიდან, ლაღიძის, კახიძის ქვეყანა. აქედან გამომდინარე მე მგონი მაგით ყველაფერია ნათქვამი და ამ კონკურსზე აი ძალიან ამაყი ვარ, რომ მივიღეთ ჩვენ მონაწილეობა და ამდენი ქართული, კარგი ქართული ხმები გემოვნებით შესრულებული. ვერც ერთ ნომერზე ვერ ვიტყვი და არც ვიცი რანაირად შეაფასებენ აქაური ჟურის წევრები. ყველა მომეწონა, ყველა ძალიან მაღალ დონეზე იყო შესრულებული, მაგრამ დავიწყოთ იქიდან, რომ ყველაზე მაღალი დონეა ქართული კულტურა და ქართული სიმღერა, გინ ხალხური და გინ ქალაქური. და დიდი მადლობა ზესტაფონს, რომ ასე აქცევს ყურადღებას აი ამისთან ღონისძიებებს. პირველესად ვულოცავ ჩემს ქალაქს, ზესტაფონ ქალაქობას. მე ძალიან მიყვარს ეს ფესტივალი ვარინკობა, იმიტომ რომ ჯერ ბავშვობას მახსენებს და გარდა ამისა
ამ ფესტივალს ფესტივალის ისტორია საინტერესო თუნდაც იმით არის რომ სულ იყოს მღერის მთელი მსოფლიო და ეს არ არის მხოლოდ ჩვენი ქალაქის საკუთრება უკვე ძალიან კარგია რომ თეატრონი ამ ფორმით ჩამოყალიბდა მე მახსოვს ის პერიოდი როცა თუმცა იმ ძველი დროის ვარინკობასაც თავისი ხიბლი ჰქონდა როცა გაფანტულები ვიყავით უყველა მინდორში ახალგაზრდობა მაგრამ კარგია რომ ტრადიცია გრძელდება ძალიან ბევრ მუსიკალურ ანსამბლებს აქვს საშუალება გამოავლინონ თავის შესაძლებლობები და რაც თავარია შეაჯამონ თავისი წლის ნამუშევარი შეიძლება ასე ითქვას შეიძლება ითქვას ამ კონკურსზე მე გულშემატკივრობ ყველა ანსამბლს იმიტომ რომ ძალიან დასაფასებელია თითოეული მათგანის მონაწილეობა და ყველა ის მაყურებელი რომელიც ელოდება ხოლმე წელიწადში ერთხელ ამ მნიშვნელოვან ფესტივალს უსურე ფესტივალს გაგრძელებას იმედია უფრო მეტი შემოქმედებითი კოლექტივები იქნება და ჩაერთვებიან არამხოლოდ ჩვენი საქართველოს მონაწილე ანსამბლები არამედ სხვა კუთხეებიდან იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი დაძმობილებული ქალაქები გვყავს და მათი ანსამბლების თუ მიიღებენ მონაწილეობას ეს მნიშვნელოვანი იქნება იმიტომ რომ მე უკვე ძალიან ბევრი უცხოელი შესრულებული სულიკო მომისმენია მინახავს და აღთავანებაში მოსულ ვარ აი თუ რამ კარგი ხდება ზესტაფონში და ბევრი რამ კარგი ხდება ერთ-ერთი საუკეთესო ეს ფესტივალია მას მოუყვები უკვე რამდენიმე ათეული წელია შეიძლება ითქვას ფეხდაფეხდა აი ყოველთვის საუკეთესოა არ ვიცი ახლა ყოჩახ ორგანიზატორებს რომ ყოველთვის ახერხებენ რომ ამიდით საუკეთესო იყოს განწყობა საუკეთესო იყოს და რაც თავარია ის ქართული სიმღერა რომელიც აქშღერს აი ვტკბები ყოველთვის აი რაც არ უნდა განმეორებადი იყოს ეს მელოდია ხან კი ყოველთვის ამ ბუნების წია ისმის საუცხოოდ საუკეთესოდ და ძალიან დიდ სიამოვნებას გვანიჭებს. ვუსურვებდი ამ ფესტივალს კიდევ მრავალი ათეული წელი დაატკბოს ზესტაფონების და არამარტო ზესტაფონების სმენა, განწყობა და შეგიქმნას საოცარი, აი, რა გითხრათ, საოცარზე საოცარი განწყობა ყველა ზესტაფონებს. მადლობა ორგანიზატორებს და მადლობა ყველას, ვინც მონაწილეობას ღებულობს ამ ფესტივალში, შემსრულებლებსაც და მაყურებლებსაც. ეს როგორც მაყურებელი, დღევანდელი ზეიმის, დღევანდელი ვარისკობის, დღესასწაულის ბედნიერი ვარ, რადგან ეს ფესტივალი თვითონ 80-იანი წლებიდან იღებს სათავეს. დღეს საიუბილეო წელი, წელს საიუბილეო წელი იყო 150 წლისთავი. ყველა გამოსვლელი დღეს მაყურებლის წინაშე წარსდგა საოცრად ლამაზი ლირიული სიმღერებით. ჩემთვის ისინი წელს ყველა გამარჯვებულია, ულოცავ თითოეულ მათგანს და ბედნიერი ვარ, რომ დღეს ასე ლამაზად შედგა ვარინკაცადმი მიძღვნილი 150 წლის იუბილე. 2024 მოყოლებული წარმატებისათვის გადაეცემა ანსამბლი იმერულა ვანის მუნიციპალიტეტში. ვარინკაცადმი ანსამბლი ჰარმონია. ბაღდადის მუნიციპალიტეტში. ის დაწესდა ისე გემოვნებაში ასე სიმბოლიში. თუ ბაღდადში თუ ხალხი ერთ-ერთი ღირსშესანიშნავი ღონისძიება იყო კიდევ ეს ამფითეატრი, რომელიც გაკეთდა იმ მიზნით, რომ სულ ზეიმი ყოფილიყო აქ, თავის ფუნქციას ამართლებს და სულიკო 2024 ძალიან მაღალ დონეზე წარიმართა, მონაწილეობა მიიღეს იმერეთის რეგიონის ანსამბლებმა, 9 ანსამბლი იყო მობზანებული და ალბათ სავსებით დამსახურებულად ძალიან მომეწონა გამოსვლა ბაღდადელი ბიჭებისა, მიიღეს გრან-პრი და შესაბამისად პირველი ადგილი ანსამბლმა ზესტაფონმა, ხარაგაულის ანსამბლმა მეორე ადგილი და მესამე ადგილი თერჯოლილებს ერგო წინ. დასაჩუქდნენ მონაწილეები სხვადასხვა პრიზებით, იყო
Pamuka Aslanikashvili სახელობის პრიზი პიროვნებისა ვისი დაფუძნებულიც არის შეიძლება ასე ვთქვათ. ეს ფესტივალი თავის დროზე 80-იან წლებში ბევრი ქარტეხილები გამოიარა, ბევრი გაჩერება, დაწება, ხელახლა განახლება, მაგრამ ფაქტია, რომ პირველი სწორედ ბადონი მამუკა გახდა, ვისი ინიციატივითაც ეს ფესტივალი გამართა. მე ვთვლი, რომ ძალიან საინტერესო იყო, ჟიური ძალიან კომპეტენტური, ბადონი მაესტრო რომან ცხილაძის მეთაურობით და შესაბამისად გადაწყვეტილებები არ ვარ იმ დონის მუსიკოსი, რომ რაიმე კაზუსები მოვძებნო შიგნი და მივესალმები მათ გადაწყვეტილებას. ულოცავ ყველა მონაწილეს, ულოცავ სრულიად ზესტაფონს და ულოცავ სრულიად საქართველოს, იმიტომ რომ მე მგონია, რომ ეს ლირიული მუსიკის და სიმღერის ფესტივალი მთელი საქართველოსია. ხვალ ზესტაფონობა გვაქვს, ვესალმები ჩვენ ზესტაფონლებს და ვიწვევთ უკვე ქალაქის ცენტრში იმ დაგეგმილ ღონისძიებებზე, რომელიც სამზადისშიდაც ვართ და ხვალისთვის მოკლედ ბევრი საინტერესო ღონისძიება გველოდება. ზოგადად ემოციური ხალხი ვართ ქართველები და პირველ რიგში ვესალმები დღევანდელ დღეს, ვესალმები საზოგადოებას. პირველ რიგში მას ვიტყვი, რომ სასიხარულოა ეს ყველაფერი, რაც ხდება და ორად დღე მისაქციებია ნამდვილად და მე პირადად ძალიან მიხარია და აი დიდი სიხარულია ჩემთვის პირადად და თითოეული ჩემი ბიჭებისგან გამომდინარე ძალიან გიხარია, ძალიან გიყვარს ეს საქმე ზოგადად, სიმღერა ჩემთვის ცხოვრებაა ზოგადად და რა ვიცი, სასიხარულა ნამდვილად რა. არ დაგავიწყდება ცხოვრებაში ადამიანს, რასაც აკეთებ და ეს ხალხს სიამოვნებს, პირველ რიგში ყველა ჩვენთანაც სიამოვნებს და შარშან წინ ვიყავით დუეტით, ჩვენ კიდე დუეტი ყავს, მე კიდე ბაღდათიდან ვიყავით და იქაც დამისახურეთ პრიზი, განსაკუთრებული პრიზი დამისახურეთ და ძალიან მოხარული ვარ რა, იქიდან მოყოლებული მოვდივართ, მოვდივართ და რა ვიცი, რაც შეგვიძლია ვაკეთოთ ამ ყველაფერს სიყვარულით, რა თქმა უნდა, სხვანაირად არ გამო. იცით რა, მინდა ვთქვა, სასიხარულოდ, ჩემ და სასიხარულოდ, რომ პირველად არ ვარ ამ ღონისძიებაზე და ხედავ, რომ ყოველთვის ახალ-ახალი ძალები მოდის და ახალ-ახალი დონე იმაღლებს შესრულების. ეს არის მთავარი, იმიტომ რომ ეს ისეთი ადამიანის სახელობის არის, რომ ამისი სახელი არ უნდა შევარცხინოთ არც შემადგენლობით, არც შესრულებით. მართალია, აქ არის პირველი, მეორე და ასე შემდეგ, მაგრამ ყველა არის ვალდებული ჩვენც და თვითონ მომღერალიც, რომ აი ესეთ ღონისძიებაზე უნდა იმღერონ კარგად. და მიხარია, რომ ნუ იმერეთი არის სიმღერის ქვეყანა, ეს ვიცით, იმიტომ რომ მე თვითონაც იმერელი ვარ, თან სამტრედიიდან, ხო და ამიტომ ყოველთვის მიხარია და უფრო მინდა, რომ უფრო მეტი ღონისძიებები იყოს, აი იმერეთო, სამღერეთო, არის ეგეთი ტექსტებიც. აი მართლა უნდა სამღერეთოს ქვეყნად გადავაქციოთ აქაურ, სამღერეთოს ქალაქად, სამღერეთოს მხარეთ. და რა ვიცი, მე თუ რამე შემიძლია, აუცილებლად გვერდში დავდგები. აუცილებლად, აუცილებლად, იმიტომ რომ ეს ჩემი მამაპაპური, ჩემი სისხლის ვალია ეს. შეუდარებელი, ეხლა ცავსე ვარ ემოციებით. ეს არ იყო ჩემთვის ერთ-ერთი რიგითი ფესტივალი, რომელსაც უძღვებოდი. ეს იყო ჩემი სისხლის ყივილი, ჩემი მიწაწყლის სიამაყით გამოწვეული განსაკუთრებული ემოციები. და რამხელა ბედნიერება, რომ ჩვენი საგანძური გაგვაჩნია. რამხელა ბედნიერება, რომ სულიკო არსებობს საქართველოს წიაღში დაბადებული. აკაკის ეს გენიალური ლექსი, შედევრი და ვარინკა წერეთლის გენიალური მუსიკა და ჰანგები. და დიდი მადლობა თქვენ ყველას, იმისთვის, ხალხს, რომ ეს ფესტივალი არსებობს. და დიდი მადლობა, რა თქმა უნდა, მერიას მხარდაჭერისთვის და საკრებულოს. ეს ტრადიცია აუცილებლად უნდა გაცდეს ერთი მუნიციპალიტეტის, ერთი რეგიონის და მე ვიტყოდი ერთი ქვეყნის ფარგლებსაც კი. მთელმა მსოფლიომ უნდა მოისმინოს ეს. გილოცავთ. ჩვენი საქართველო
საქართველოს სასიკეთო. ჩვენ ძალიან ბედნიერი ერი ვართ. ძალიან დიდარი კულტურული მემკვიდრეობით. და ეს არის მთავარი ღირსება ჩვენი, რომელსაც ყოველთვის გაუფრთხილდება ქართველი. ამ მიწა-წყალზე. გიოცავთ და ამ ფესტივალს დიდი გამარჯვება.